დღეს დილიდან მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფებს ზუგდიდის გამგეობის შენობაში შესვლა აუკრძალეს, რაც ზუგდიდში გუშინ მომხდარ მოვლენებს უკავშირდება. სოფელ ორულში ბიძინა ივანიშვილის ვიზიტის დროს საკრებულოსა და ნაციონალური მოძრაობის წევრები არეულობის მოწყობას შეეცადნენ. მოსახლეობა შორის იყო შელაპარაკებაც მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფ ზუგდიდის საკრებულოს მატერილაურ-ტექნიკური განყოფილების უფროსმა. ირაკლი მიქაია მუშაობის საშუალება არ მისცა. ჟურნალისტებთან აგრესიულობით გამოირჩეოდნენ საკრებულოს იურისტი დავით ჭანტურია, მთავარი სპეციალისტები ლადო სხოლუხია, ლევან მართაცარია და ნაციონალური მოძრაობის ზუგდიდის ახალგაზრდული ფრთის ლიდერი ლევან კალანდია. საკრებულოს ოპოზიციონერი წევრის დია ალასანიას სმით შეხვედრაზე ნაციონალების აქტივისტების მოყვანა საკრებულოს თავმჯდომარის რიდოლ სხოლუხიას ორგანიზებით მოხდა. პირდაპირ ეთერში ვთავთ ზურდით, სატელეფონო ხაზია პაატა ლაგვილავა. პაატა, გამარჯობა. გამარჯობა სოფო. გავითარება, რატომ არ გიშვებენ შენობაში, რა სასახელებენ მიზეზად? მიზეზები არ აქვს სოფო, აქ დაშვებული არ არის საშთა ბიურო. ჩვენ ჩაულებრივ სხვა დროს ავდიოდით საკრებულოსა და ამ შენობაში არსებობს გუბერნია და ჩვეულებრივ ორივე ადმინისტრაციულ შენობაში ჩვეულებრივ ავდიოდით, თუმცა დღეს გაძლიერებულია დაცვა ჩვენი მოსვლის შემდეგ. გამოიძა დამატებითი დაცვა 1000 ადამიანი. ისინი როცა ჩვენს კითხვაზე თუ რატომ არ გვიშვებენ და გვაჩვენონ ეს საშთა ბიურო ან ამ დადგენილება, ისინი ამბობენ რომ უბრალოდ მათ აქვს ეს ბრძანება და უფლება არ აქვს შეგვიშვან ადმინისტრაციულ შენობაში. ასევე ჩვენ ცადე დავსაუბრებოდი წესამსახურს, თამუნაშონია საკრებულოს წესამსახურს, რომელმაც გვითხრა რომ ჩვენთან ისინი ანანაის კომენტარს არ გააკეთებენ გუშინ მომხდარ ამბავთან დაკავშირებით. და ასევე ჩვენ ცადე დავსაუბრებოდი წმინდა გვეთხოვა ზემოთ საკრებულოს შენობაში ასვლა საკრებულოს თავმჯდომარისთვის, თუმცა ლევან კონჯარიამ ჩვენ გაგვითხადა რომ მას ჩვენთვის არ ეცალა და ტელეფონი დაგვიკიდა. ჩვენ მთელი ორი საათის განმავლობაში ვცდილობთ ავიდეთ შენობაში, თუმცა აქ დაცვა მობილიზებული და ჩვენი ჟურნალისტების შეშვება აკრძალულია, თუმცა ჩვეულებრივ სხვა ადამიანები, ვინც მოდიან საკრებულოში, ადიან შენობაში და მათ პრობლემები არ შეექმნათ. დიდი მადლობა, ეს იყო პაატა ლაგვილავა. ზურდით ჩვენ მომდევნო გამოშვებებშიც დაუბრუნდებით.